საჯარო სკოლებში სპექტაკლების შესახებ ინფორმაციას განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გან მიიღებენ ურთიერთ თანამშრომლობის ხელშეკრულება დიმიტრი შაშკინმა ნოდარ დუმბაძის სახელობის სახელმწიფო ცენტრალურ საბავშვო თეატრსა და თოჩინების სახელმწიფო თეატრთან გააფორმა. მემორანდუმის ფარგლებში სამინისტრო ვალდებულებას იღებს ხელი შეუწყო სკოლების ინფორმირებას თეატრებში მიმდინარე სპექტაკლების შესახებ, ასევე საჯარო სკოლებსა და თეატრებს შორის ეფექტური კომუნიკაცია უზრუნველყოს. ბავშვის განვითარების დროს თეატრის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. Დღეს ჩვენ ხელს ვაწერთ მემორანდუმს, ურთიერთგაგების მემორანდუმს ორთეატთან, რომლის ფარგლებში სკოლის მოსწავლეებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ ისარგებლონ სერიოზული შეღავათებით. ია რომ თეატრში მათთვის ეს იქნება ბევრად უფრო იაფი და ამით მათ ექნებათ შესაძლებლობა ჩვენ სკოლის მოსწავლეებს, რომ თეატრის მეშვეობით მიიღონ ძალიან ბევრი ინფორმაცია. Დღეს ისტორიული დღეა ჩვენი თეატრისათვის. ეს არის ფაქტიურად უდიდესი დაფასება ჩვენი მუშაობის, რომელიც უტოლდება ალბათ, რა ვიცი, ჯილდოს. ანუ ეს არის დაფასება იმისა, რასაც ჩვენ ვაკეთებდით ამდენი ხნის მანძილზე.